გამოვიყენე 10 ცალი კვერცხი, კვერცხი წინასწარ კარგად უნდა გაირეცხოს, რათა რაიმე მიკრობი ან ბაქტერია არ შევიდეს დესერტში. ვანილით ხევადი, მე ვიყენებ ორი სახის ვანილს, ასევე თხევად ვანილს, ასევე პაკეტის ვანილს. ეს არის თეთრი შოკოლადი, მეგობრებო, გამოვიყენებ კრემში დაახლოებით 60-70 გრამს. ასევე გამაფხვიერებელი, აქ მაქვს მალაკოც, აქ მაქვს ნუშიც. ეტაპობრივად აგიხსნით, მეგობრებო. ეს არის ჯიოტო, იტალიური დესერტი, ანუ ტკბილეული, რომელიც ძალიან მაგარ, ძალიან გემრიელი არის კრემისათვის. ასევე თხილი მოხალული 300 გრამი, თხილთან ერთად კიდევ მოვხალავთ ასევე ნუშსაც. караки караки უნდა იყოს აუცილებლად 20°C ტემპერატურის, ფქვილი 300 გრამი უმაღლესი ხარისხის და ტაიპ 405, ვინც ევროპაში იმყოფებით, მეგობრებო, არის კატის ფქვილი ყველაზე კარგი. რძეს 3.2%, აქ არ აქვს მნიშვნელობა რძის 4°C ტემპერატურას თუ მაცივრის ტემპერატურას, თავარი არის პროცენტიანობა და საუკეთესო რძე არის დესერტებისათვის, შეიძლება ასევე რუსულ მაღაზიაში. და ვიწყებთ ბისკვიტის მომზადებას და დაიმახსოვრეთ აუცილებლად, რომ კვერცხს და კვერცხის გულს და ცილას ერთმანეთიდან არყოფთ, ვიწყებთ პირდაპირ ასე მომზადებას. კვერცხი აუცილებლად უნდა იყოს 4°C ტემპერატურის. ეხლა კარგად უნდა მოვწონოთ 300 გრამი შაქარი, აუცილებლად უნდა იყოს 300 გრამი შაქარი და რატომაც ამასაც გეტყვით, იმიტომ რომ შაქრის გადამეტების დროს ბისკვიტი ვარდება, შაქარი ერევა ბისკვიტის მასას და უბრალოდ დნობის დროს ვერ აღწევს საკმარის ტემპერატურას და საკმარის, როგორ გითხრათ, მეგობრებო, გახსნის უნარიანობა არ აქვს იმდენი და ვარდება ბისკვიტი. გადავთოთ ახლა კულინარიული სასორი და დავიწყოთ კრემის გათქვეფა და აქ ვიდეოს აკლია, მეგობრებო, დაუმატეთ გათქვეფამდე აუცილებლად მწიკვი მარილი და გათქვეფას ვიწყებთ საშუალო ტემპერატურაზე, სიჩქარეზე და ნელ-ნელა პერიოდულად უმატებთ. ასევე პერიოდულად ვიწყებთ შაქრის შეყვანას ბისკვიტში, ბისკვიტის მასაში. ბისკვიტის მასაში მე ვიყენებ მხოლოდ და მხოლოდ თხევად ვანილს, რათა ძალიან ინტენსიური არომატი არ მივცე პაკეტის ვანილით. ჩემი თხოვნა იქნება, რომ კარგად დაუკვირდეთ ვიდეოს მიმდინარეობას. როგორც ხედავთ, მასა უკვე გახუთმაგდა და გაექვსმაგდა, დასრულდა უკვე ბისკვიტის მასის მომზადება. ეხლა გვჭირდება აუცილებლად 300 გრამი ფქვილი. კარგად უნდა გაიცრას აუცილებლად. დაუმატოთ ერთი ჩაის კოვზი, ჩაის კოვზი ნახევარი გამაფხვიერებელი, მეტი არ არის საჭირო. კარგად გავცრათ და კარგად მოურიოთ ყველა ინგრედიენტები ერთმანეთში, რაცა თანაბრად გადანაწილდეს ყველა ინგრედიენტი ერთმანეთში. და ასევე ეტაპობრივად შეყვავს თხევად მასაჟი, მასაში ჩვენი მშრალი ინგრედიენტები. და აუცილებლად კარგად დაიმახსოვრეთ, ამ ორების დროს ძალა არ დაატანოთ, უნდა იმუშაოთ ძალიან ნელა და ფაფუკად. იმიტომ რომ
ბისკვიტის კონსისტენცია არ დაირღვეს. თორე ამ შემთხვევაში არანაირად არ მოგივიდა ბისკვიტი. თუ გინდათ რომ დიდი ბისკვიტი გამოგივიდეთ, თავიდანვე უნდა იმუშაოთ მის სწორად დამუშავებაზე. აქ უბრალოდ ვიდეო არის გადახვეული და იმიტომ არის სწრაფად, მეგობრებო. ხუმერს ვახურებ მე წინასთან 230 გრადუსზე, რათა უფრო კარგად დაიწყოს ბისკვიტო და მალევე დაიწყოს ამოსვლა. გადავიტანოთ ახლა გამოსაცხო ფორმაში და ჩემი ბისკვიტის ფორმა არის დიამეტრით 22. გადაგვაქვს ხუმელში გამოსაცხობად. ახლავე გაჩვენებთ გამოცხობის ტემპერატურასაც. არ დავწერ, არ არის მისი დაწერა საჭირო, იმიტომ რომ თქვენ ავტომატურად შეხედავთ. ეს არის ზედაქვედა წვა კონვენციის გარეშე. ა 80 გრადუსზე, მეგობრებო, დაახლოებით 45-50 წუთი. და შეეცადეთ ამ პერიოდის განმავლობაში ღუმელი არ გადმოაღოთ. როდესაც ბისკვიტი გამოცხვება, დატოვეთ ბისკვიტი დაახლოებით 9:30 საათი კიდევ ღუმელში. ოღონდ გათიშულ ღუმელში, მეგობრებო. ამოვიდა ჩვენი ბისკვიტი. ეხლა გავხსნათ და ვნახოთ თუ რამ ხელა გამოგვივიდა ბისკვიტი. შემოხსნათ ქაღალდი. მე ჩემი აზრით უკვე ძალიან კარგი არის და მაღალიც გამოვიდა, მეგობრებო. საკმაოდ მაღალი ბისკვიტი გამოვიდა 10 კვერცხის პირობაზე. და დავიწყოთ უკვე კრემის მომზადება. ყველა ინგრედიენტებს ახლა ეტაპობრივად უკვე გეტყვით. ნუში, თეთრი შოკოლადი, მალაკო, ჯიოტი, შაქარი, რახმალი, აქ ყველაფერი არის ადგილზე. პირველ რიგში აუცილებლად კარგად უნდა მოხალოთ თხილი. შეეცადეთ რომ მოხალოთ დაბალ ტემპერატურაზე, რომ არ დაგიწვათ. თხილთანაც შეგიძლიათ მოხალოთ ასევე ნუშიც. აქ არის 1 ლიტრი რძე. ძეს უმატებ 4 ცალ კვერცხს. დავუმატოთ კრახმალი 6 სუფრისკოვზე, ჯერ ყველა ინგრედიენტები ერთად მოვათავსოთ, მეგობრებო, თხევად მასაში და შემდეგ გადავიტანოთ უკვე მოსამზადებლად ღუმელზე. დავუმატოთ ვანილი 1 პაკეტი. და მე ვიყენებ ორივე სახის ვანილს, ვიხედავ პაკეტის ვანილსაც და ვიყენებ თხევად ვანილსაც. თხევად ვანილს ვიყენებ დაახლოებით 9 ჩაის კოვს. ეხლა შაქარი, დაუკვირდით შაქრის რაოდენობას კოვზე, მეგობრებო. თორმეტი სუფრის კოვზი. მეტი არ არის საჭირო. დაბალ ტემპერატურაზე ვიწყებთ კრემის მომზადებას და დამიჯერეთ, აუცილებლად არ უნდა გაჩერდეთ, პერიოდულად უნდა ურიოთ, რათა კრემი არ ჩაიწვეს. ვაგრძელებთ მოურევას, უკვე
მოხარშული კრემის საწყისი ეტაპი დასრულებული არის და ვიწყებთ ახლა სხვა ინგრედიენტების შემზადებას. ეს არის იტალიური ტკბილეული ჯიოტი, რომელიც განსაკუთრებულ არომატს ძენს ჩვენს დესერტს. გამოვარჩიოთ ახლა თხილი და ნუში და დავაჩოფეროთ, მეგობრებო. კონსისტენცია უნდა იყოს აუცილებლად როგორც მიწა, აი ზუსტად ისეთი. ზად არის და დავიწყოთ უკვე მარწყვის მომსადება. მარწყვს მე მეგობრებო გავყოფ ახლა ორ ნაწილად. ერთი ნაწილი დამჭირდება ტორტის მოსართავად, ერთი ნაწილი დამჭირდება პიურისა და წვენის მოსამზადებლად, რასაც გამოვიყენებთ ასევე ტორტში. ოდიშით სამ ნაწილად, ერთი ნაწილი დამჭირდება კიდევ ფენებს შორის მარწყვის მოსათავსებლად. აი, ეს წვრილად დაჭრილი გამოვიყენოთ, მეგობრებო, ფენებში მოსათავსებლად. აქ მაქვს დაახლოებით კილო ნახევარი მარწყვი. კილო ნახევარი არის დაახლოებით და უმატებ 800 გრამ შაქარს. და დაბალ ტემპერატურაზე ვიწყებთ მოხარშვას. გავიდეთ დაახლოებით 10 წუთი, 15 წუთი, მეგობრებო. მივედით იმ კონსისტენციამდე, რაც ჩვენთვის საჭირო არის. ჩვენ უნდა გამოვუღოთ პირველ რიგში წვენი დაგვჭირდება. დარჩენი მასას გავაბლენდერებთ უბრალოდ. მივიღოთ პიურე. დავაბლენდეროთ ახლა კარგად. როგორც ხედავთ, უკვე პიურეს მზად არის და ჩვენი წვენი მზად არის, ცითაც ბისკვიტი უნდა დავნამოთ. გავაგრძელოთ კრემის მომზადება. კრემის მასა გაცივდა და დავიწყოთ უკვე გათქვება. და დაიმახსოვრეთ, ამ კრემში მე კარაქს ცალკე არ ვთქვიო, მეგობრებო, კარაქს უშვები უკვე კრემში. დავუმატოთ 200 გრამი კარაქი. და კარგად გავთქვიოთ. კიდევ უმატებ 50 გრამს, ეს არის მეგობრებო 250 გრამი კარაქი. 250-300 გრამი კარაქი არის ამ კრემისთვის საჭირო, აი ზუსტად იმ ინგრედიენტებზე, რაც დაგიწერეთ. დავუმატოთ ახლა ეგრეთ წოდებული მალაგო, მეგობრებო, დაახლოებით 4 სუფრის კობზი. დავუმატებთ თხილის და ნუშის მასას. და რაც შეიძლება კარგად უნდა გავთქვით. აი, ახლა ვუმატებთ მეგობრებო ჯიოტოს. იტალიურ ტკბილეულს, რაც მე დაგიწერეთ. და ვაგრძელებთ გათქვებას. ახლა დავუმატოთ შოკოლადი დაახლოებით 150 გრამი, 150 გრამი მეტი არ არის საჭირო. შოკოლადი უნდა დაალღოთ წინასთან, მეგობრებო. დავიწყოთ ტორტის აწყობა. აი ეს მარწყვის წვენი, რაც ჩვენ მოვამზადეთ წინასთან, რათა ბისკვიტი დაგვენამა, ასევე მარწყვის პიურე. ტორტი გამოდის საოცრად გემრიელი, დამიჯერეთ, მეგობრებო. აი კრემა უკვე კონსისტენცია შეიცვალა, როგორც ხედავთ, გაცივდა.
ამ კრემში მე განაჟეს არ ვიყენებ მეგობრებო ტორტის მოსართავად, იმიტომ რომ განაჟე როგორც მოგეხსენება თეთრი შოკოლადის შიგნით კრემში დაუმატე, ასევე აქვს კარაქიც. ასე რომ მეგობრებო, განაჟი არ არის საჭირო. ვაკეთებთ ისევ იგივეს, ახსნა არ დაგჭირდება დაღწერა, დაუკვირდით კარგად ვიდეოს მიმდინარეობას. უახლოვდებით დასასრულს მეხობრებო. ტორტის აწყობა დამთავრებული არის, ასუთავარი არის. ეხლა გვერდები კარგად გავუსწოროთ. მოვრთავ მარწყვით, მე პროფესიონალად არ ვრთავ მეგობრებო, იმიტომ რომ აქ მთავარი მიზანი იყო კრემის მომზადება და ბისკვიტის მომზადება, კილოსავ წარმატებებს და მიითვით გერმანულად. ტორტი დატოვეთ ერთი ღამით მაცივარში.